რა ეს ვალველი? გოგოებო, ძალიან ლამაზები ხართ. მანიაკები ჭკუას დაკარგავენ რომ დაგინახავენ. მზად ვართ რომ ეს სკოლა თავზე დავიმხოთ. ხო, დავამარცხოთ მანიაკები და ახალი ჩირლიდერის გუნდი გავხდეთ ფეხბურთელებისთვის. გოგოებო, ჩემი ოცნება იყო ყოველთვის ჩირლიდერობა, მაგრამ მანიაკების გუნდში ვერ მოვხვდი. იქნებ თქვენ შემოგიერთდეთ. ეგ ჩვენმა კაპიტანმა უნდა გადაწყვიტოს. ვნახავთ მაუს. გოგოებო, მოდით გავიმეოროთ ჩვენი მოტო. ჩვენ ვამპირები, ყველაზე ძლიერები ვართ. ჩვენი ყველა ჯობია მანამდე სანამ ახლოს მოვალ. გოგოებო, ჩემი ეშვები კაი ხანია არ გამოსულა. გოგოებო, ძალიან მაგარი იყო, შემიძლია სულ გიყუროთ. ხო, მიყვარს ჩირლიდერობა. იმედი მაქვს ფეხბურთელები მოგვცემენ უფლებას მათი ჩირლიდერები ვიყოთ, მაგრამ ჯერ მანიაკები უნდა დავამარცხოთ. გოგოებო, მე თქვენი ყველაზე დიდი ფანი ვარ. მიდით, გაიმარჯვეთ. ვამპირები! ნერდებო, არ გინდათ რომ დავალება დაგვიწეროთ? შეგვიძლია და სამაგიეროდ რას მივიღებ? კოცნას არა? ნერდებო, უნდა გიხაროდეთ საერთოდ რომ გველაპარაკე. კარგი ნორა, შეგვიძლია შენი დავალებები გავაკეთო. მშვენიერი, მაშინ ჩემს ოთახთან გამოიარე რომ გაგატანო რვეულები. შენ ოთახში? კარგი. მეც წამოვალ რა. მშვენიერი, კარგი ბიჭები ხართ. კარგით მეგობრებო, ჩემი დახმარება რომელს შეგიძლიათ. მე ალბათ. შეგიძლია ფლორიდას ტელეფონის ნომერი გაიგო, მინდა რომ რაღაც მივწერო. მოიცა, ამას შენით რატო ვერ გააკეთებ? სხვების დახმარება რაში გჭირდება? არა, მე დავეხმარები, არ მადარჯებს. მეგობრებო, თქვენთან ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება, თითქოს მშურს კიდეც. აბა, შენთან რა ხდება? რაო, ჩემთან რა უნდა ხდებოდეს, მე საერთოდ არ მეჩქარება. მეგობრებო, ვერ ხვდები პრობლემა რა არის, ისინი მაგრები არიან, ჩვენც მაგრები ვართ. მე შავთეთრს შევხვდები, შენ ფლორიდას შეხვდი, შენ ელის, ისიც კარგი გოგოა. ო, ტრელვის. მეგობრებო, მე არავის დახმარება არ მჭირდება, ჩემ თვითონ გადავწყვეტ ვისთან მინდა შეხვედრა. არ მინდა ეს ტრევის სახლში წამიყვანე, ტრევის უნდა მომიყიდე. არა, ამის გაკეთება არ მინდა. ანუ სამუდამოდ მარტო ყოფნა გადაწყვიტე. ჯასტინ, ისე შენ და ფლორიდა ერთმანეთს მართლა მოუხდებით, ზუსტად ეგეთ გოგოს იმსახურებ. მოიცა, ის გაიგეთ, რომ ის გვიანს დაელაპარაკა და აქ დარჩენა გადააწყვეტინა. ო, ფლორიდა მართლა კარგი გოგოა და მაგისი დებიც. დედამისია ნამდვილი ცეცხლი, ყველაფერი მისგან აქვთ. თუ მათ ხმას დაუწიე ეს რო გრეისმა გაიგოს, ეშვებს ამოგაგლიჯავს. გაიწიე გზიდან. ბავშვებო, მნიშვნელოვანი განცხადება უნდა გავაკეთო. მაგრამ გრეის, მანდ ვიდექი? ჩუმად. ვა, გრეისმა რაღაც უნდა გვითხრას. ჩვენ ისმენ. დღეს ახალი ჩირლიდერის გუნდი მოვა სკოლაში. ვამპირები. ვაუ! თქვენი ქალიშვილების გუნდი ხომ არ არის შემთხვევით? ჩემი ქალიშვილების გუნდია, ჩემი საყვარლები, ჩემი სამყაროები. ჯანდაბა. მოიცა, ესე იგი დღეს გოგოები ფორმაში იქნებიან. ეს გაიგონეთ, მან ჩემი სახელი დაიძახა. ვა, რამხელა პატივია, თვით გრეისმა შენი სახელი დაიძახა. ო, ეს საოცრებაა. იცით გრეისში ყველაზე მეტად რა მომწონს, რაღაცნაირად სერენას მახსენებს. თეო რა? ანუ ორივე რო წითურები არიან. მეგობრებო, რა ხდება, ჩემთან რატო აღარ მოდიხართ? ჩემი წვენები აღარ მოგწონთ, ხო? შენ ჯერ მიდი და ცოტა ნაკლები წყალი ჩაასხ. ო, რაღაც ნაწილს შენთვის იტოვებ, ხო? მეგობრებო, საერთოდ ახლები მივიღე. წავედით. ამიტომ გთხოვთ, აპლოდისმენტები დაუკრათ ახალ გუნდს. ჩემი გოგონები ყველას დაამარცხებენ და თუ არა, რამე თქვი? ლილი, მოდი ვნახოთ ჯერ რა მოხდება. კარგი ვნახავთ, მაგრამ ჩემი ფავორიტები მანიაკები არიან და ისინი გაიმარჯვებენ. გნახავთ ნერდებო. ძალიან მაინტერესებს ეს ახალი გუნდი. მე უკვე მაგათ მალე შიკობ. გოგოებო, მეტოქეები გამოგვიჩნდნენ, ისე ვქნათ, რომ გახოხდნენ აქედან. გახოხდნენ. ნეტა, ვანესაც ჩვენთან ერთად იყოს. ყოველთვის გვემახსოვრება, ჩვენს გულებშია. საშინელი მონადირეები, ნეტა, მე შევხვედროდი. მაგრამ არ შეხვდი. კარგით გოგოებო, აიღეთ თქვენი პომპომები და წავიდეთ. გოგოებო, დავიწყოთ. 1 2 3. მან ძალიან რომო. გამარჯვება ჩვენს ყველა უიოა. გრეის, კარგად ხარ? დღეს გავიგებთ, რომელი ჩირლიდერის გუნდი არის უკეთესი? მანიაკები თუ ჩემი ქალიშვილების გუნდი? ვამპირები. მანიაკები, მანიაკები, მანიაკები უკეთესები არიან. ლილი, დაკიდე ჩემი მოსაცმელი. უკვე დავკიდე. მეგობრებო, ახლა ახალი ჩირლიდერები მოდიან და იცოდეთ, თვალები ძალიან არ მიაშტერდეთ. არა, მანიაკები ისედაც ძალიან ბევრჯერ მინახავს. ახლა ახალი ვამპირების რაზმის ნახვა მინდა. მეგობრებო, ვინმეს ხელსახოცი ხო არ გაქვთ? რატომ? მინდა სათვალეები გავიწმინდო, რომ უკეთესად ვხედავდე. ნათან, არ გავგავდეს, რომ სხვა დავალებას მეკეთებ. ახლა გთხოვთ მიესალმეთ. არენ, მე გავაკეთებ. გოგოებო, მზად ხართ? მზად ვართ. წარმატებები გოგოებო, მადლობა. ვა, ლამაზი ფორმა აქვთ. მაგრამ ჩვენი უკეთესია. ხო, მხოლოდ ძვლები ახატიათ, ანუ სუსტები არიან. მოდით პირველმა გუნდმა გვაჩვენოს რა შეუძლიათ. მიეგებეთ მანიაკები. არა წარმატებები საყვარელო. მანიაკების გუნდი. გოგოებო, დავიწყოთ. მანიაკები წარმატებული ვართ. ძალიან ძალიან ვშრომობთ. გამარჯვება ჩვენ ჯიბეშია. ყველა უილოა. გოგოებო, მე მგონია თუ საერთოდ არ უვარჯიშიათ 100%-ით. სერენამ ნახევარი სიტყვებიც ვერ თქვა სწორად. გოგოებო, უნდა გავიმარჯვოთ და ყველას გული მოვიგოთ. ეგრეც იქნება ფლორიდა. მადლობა ელის. ჯილ, გამოგივა? რა თქმა უნდა, ფლორიდა. ესენი მანიაკები იყვნენ, საშინელება იყო, მაგრები ხართ. გრეის, წესიერად ისაუბრე. აქ ყველა მიცის, რომ ჩვენ საუკეთესოები ვართ ბიჭებო, იმედია ჩვენ აგვირჩევთ თქვენს ჩირლიდერებს. და ახლა აპლოდისმენტები ჩემი ქალიშვილებისთვის, ვამპირებისთვის. იმედი მაქვს უკეთესები ვიქნებით. გამარჯობა, ჩვენ გუნდი ვამპირები ვართ და მზად ვართ რომ ყველა დავამარცხოთ, ამიტომ შეგვეგებეთ. ვამპირები! ვუ! გოგოებო, დავიწყოთ. ჩვენ ვამპირები ყველაზე ძლიერები ვართ. ჩვენი ყველაზე ჯირია. ჯობ გაიქცეთ, სანამ ახლოს მოვალ. გესმით როგორი აპლოდისმენტებია? მერე რა უფრო ვივარჯიშებთ. საერთოდ რატომ მოვიდნენ ამ სკოლაში? ჩვენ ვამპირები ვართ. მადლობა მხარდაჭერისთვის. ესენი ჩემი მეგობრები არიან, მაინც რომ იცოდეთ, ჩვენი მეგობრებიც არიან. მოიცა, ამათ კაბის ქვეშ რა უწერიათ? მიკბინე, მგონი. ნენებო, ყველაფერი გვესმის. ბიჭებო, ფრთხილად იყავით. ღმერთო, ასეთი ლამაზი რატოა? ნეტა სერენას გაეკეთებინა ასეთი რაღაც. მეგობრებო, რო იცოდეთ, ეს ჩვენთვის გააკეთა. აა, ძალიან გაგვიმართლა. გოგოებო, თქვენით ვამაყობ, საუკეთესოები ხართ. შენ გაბარე და მანიაკებო, მოიცადეთ, მაინც პირველ ადგილზე ხართ. ახლა ვამპირები არიან პირველ ადგილზე. ასეთი შოუ დიდი ხანია არ მინახავს. ურუს, რამე გამაგრილებელი სასმელი გვინდა, ძალიან ცხელა. გოგოებო, თქვენთვის ყველაფერს გავაკეთებ. მეგობრებო, ეს მიკბინე მოძრაობა მართლა რაღაც საოცრება იყო. ფლორიდა, არ გინდა მე და შენ პაემაზე წავიდეთ. ბიჭებო, დაწყნარდით. დედა ჩვენს ხედავთ, შარში გაეხვევით. ხო, გრეისი არ ფიქრობს ჯერ რომ საკმარისად კარგები ხართ. მეგობრებო, იდეა მაქვს, მოდით ხვალ გრეის დიდი ყვავილების თაიგული ვაჩუქოთ. ხო, რო ჩვენც მოვეწოროთ. მიდით ბიჭებო, წარმატებები. გოგოებო, ლიმონათი აიღეთ. ანუ რა გამოდის, აქ მოვიდნენ და უკვე მთელი სკოლა მათ აღმერთებს? ხო, არა, თან თავიდან ფლორიდაზე გიждდებოდნენ, ახლა ყველა მათგანზე. კარგით გოგოებო, უფრო მეტს და ხშირად ვივარჯიშებთ. გოგოებო, ვარსკვლავები იყავით, ვამპირების გამოსვლა საშინელება იყო. ხო, როგორ არა, სხვა ყველას რატომ არ ეუბნები მაგას? დაინახეთ ბიჭები როგორ უყურებდნენ? თან რა ხმამაღალი აპლოდისმენტები იყო. იქნებ იმიტომ რომ ახლები არიან. გოგოებო, მისმინეთ, არ გინდათ ეს სოკოები დაამატოთ მათ სასმელში და ერთი თვე ვერ გამოვლენ საფირფარეშოდან. ლილი, ეგ არ გვჭირდება. სოკოები მართლა? ვერ ხედავ რა ძლიერები არიან. თან სულ ჩვენთან ნუ ხარ, გვაღიზიანებ. ხო, მაგრამ ჩემი სოკოები მართლა მოქმედებს. ლილი, წადი აქედან, სალაპარაკო გვაქვს. კარგი მანიაკებო, თქვენ საუკეთესოები ხართ, ჩემთვის მაინც. ლილი, ჩქარა. ძალა დავკარგეთ, იმიტომ რომ ვანესა აღარ გვყავს. არა, მაინც ძლიერები ვართ, ვინმეს ეჭვი ეპარება? არა. კარგით, მოდით ხვალ გამთენიისას ვივარჯიშოთ. ხო, სანამ მზე ძალიან ცხელი არ იქნება. გვენ, შენ ჩვენი კაპიტანი ხარ, გვჯერავს შენი. მანიაკები!. კარენ, ჩვენი სახელი უნდა ჩავამატო ვარჯიშის განრიგში. ხო, ახლა მარტო მანიაკები არ არიან, ასევე ვამპირებიც არიან. კარგით გოგოებო, ისე რომ იცოდეთ, ჩემი ნომერ პირველი გუნდი ხართ. მადლობა კარენ. გოგოებო, ყველაფერი კარგად არის. გრეის, ძალიან ხო, ჩვენც გვინდა მაცნეირები ვიყოთ. გუნდს ვერ ჩავამატებთ? არა, აქ მხოლოდ ერთი გუნდი იქნება, ვამპირები, გაიგეთ? კარგი რა, გრეის. გოგოებო, ამაზე ნუ იდარდებთ, გირჩენიათ დავალება გააკეთოთ ნერდების გარეშე. საიდან იცოდა? გოგოებო. გოგონები დაღლილები არიან და სახლში წასვლა და დასმენება უნდათ. კარგად ბიჭებო. აი, ლამაზი გოგოები, რომლებიც მალე ჩვენი იქნებიან. ჩემი აზრით უკვე ფლირტი დაიწყეს. ხო, შენთან შეიძლება, მაგრამ სერენას ისევ არ ვადარდებ. მეგობარო, დროა დაივიწყო ეგ. კარგი, კიდე რა გინდა? თეო, რა ვქნა, სერენა საუკეთესოა. გოგოებო, პოპულარულები ვხდებით. ხო, რა თქმა უნდა. თან ეს მხოლოდ დასაწყისია. იცით რა, მაინც კარგად ვგრძნობ თავს, რომ ბიჭები გვაღმერთებენ. მიდით დებო. შენი დამსახურებაა ფლორიდა. იცით რა, უნდა ვაღიარო. ჯასტინი საყვარელია. რაღაც აქვს. აჰა, მაგრამ სერენა ხომ არ შეგიყვარდა ჯასტინი? ფლორიდა? მე ჯექსონის ერთგული ვარ. მე გოგოებო, ის ქერა ბიჭი მომწონს, მაგრამ მგონი არ ადარდებ, საერთოდ არ მიყურებს ხოლმე, რამდენჯერაც გავხედე. და მე იმ შავგვრამანი ბიჭის ქრაში ვარ. სიმართლე გითხრათ, მეც მომწონს, მაგრამ ამას არ ვაღიარებ, უნდა იმუშაოს ამისთვის. მართალია გოგოებო, ასე ადვილად ვერ გაიტანენ თავისას. დღიურში დავწერ. დღიურო, მეოთხე დღე. დღეს მთელი სკოლა თავზე დავიმხეთ. ვფიქრობ, ძალიან პოპულარულები გავხდებით.